Regionumuzun musikalı rüsağımı bir güzelde bant otepsi konizebe mümdin arayıps kuluşu çokata uşşi abbaşaşı Bagdat çiğde çaltı boşu. Motko biliye gazar tobi de şemmetine biti sivrçeyebi konizebe bir konserti tasrıldeba. Საქართველოს რეგიონებში მთავრობის ადმინისტრაციის მიერ ორგანიზებული მუსიკალური საღამოები გრძელდება. ღონისძიებას დღეს ქვეყნის 5 ქალაქი მასპინძლობს, მათ შორისაა წყალტუბოც. ქალაქის ცენტრალური პარკი საზეიმოდაა მოწყობილი. განთავსებულია შემეცნებითი გასართობი და მოსასვენებელი სივრცეები. ადგილზე მისულ სტუმრებს საშუალება აქვთ მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა გაყიდვაში. საღამოს კი ქართველი მუსიკოსების მონაწილეობით მსმენელს დაუვიწყარი კონცერტი ელოდება. წარმოდგენილი გვაქვს ხელნაკეთი ნივთები, ვისაც ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის გვაქვს ამის საშუალება, ხშირად ვიღებთ მონაწილეობას მსგავსი სახის გამოფენებში და ძალიან დიდი შესაძლებლობა არის ეს მეწარმეებისთვის, რომ გამოფინონ თავიანთი ნივთები. ვიხარია, რომ პროექტ მუსიკალური საღამოების ფარგლებში ესეთი ლამაზი კარგი კონცერტი გამართა წყალტუბოში, მწვანე ქალაქში. ვიხარია, რომ ანსამ შვიდკაცამ და კიდევ ვერმა მონაწილე მივიღეთ მონაწილეობა ამ კარგ ლამაზ კონცერტში. Დღეს მუსიკალურ საღამოს მასპინძლობს ბაღდადის ღონისძიება სხვადასხვა გასართობი თუ შემეცნებითი აქტივობებითაა დახუნწლული. იმართება კულინარიული მასტერკლასები, განთავსებულია სადეგუსტაციო კვების ზონები, პატარებისთვის მოწყობილია საბავშვო სივრცეები. მიმდინარეობს ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა. საზეიმო ღონისძიება ბაღდადში ქართული მუსიკალური ჯგუფების გალა კონცერტით დასრულდება. Müzikalı საღამოებს უმასპინძლა დღეს ბაღდადმა. Მიუხედავად ამინდისა, ხალხი მაინც ბევრი მოვიდა და ისიამონეს დღევანდელი საღამოთი. Მოეწყო ქალაქის ცენტრში მოეწყო გამოფენა გაყიდვა ადგილობრივი მეწარმეების წარმოდგენით, ასევე კულინარიული მასტერკლასი. Სცენაზე ამ წამს დამთავრდა ჟოზეს სპექტაკლი, რომელიც პატარებმა ძალიან ისიამონეს ამინდი და ახლა მიმდინარეობს კონცერტი. მე წარმოდგენილი მაქვს ძირითადად თოჯინები, ნაქსოვი თოჯინები, ასევე ვაწარმოებ მინანქარს და ჩემთვის მნიშვნელოვანია მსგავსი გამოსვლები, იმიტომ რომ საშუალება მეძლევა ფართე საზოგადოების წინაშე წარმოვაჩინო ჩემი ნამუშევარი. Დილიდან აქტიური სამზადისი მიმდინარეობდა ხულოში, ჩოხატაურსა და აბაშაშიც, სადაც ღონისძიებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურა ეწყობოდა. დამონტაჟდა სცენები, მოეწყო საბავშვო გასართობის სივრცეები და ადგილობრივი მეწარმეებისთვის განკუთვნილი პავილიონები. მოხდება მეწარმეების ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. Ასევე საღამოში მონაწილეობას მიიღებენ მეზობელი მუნიციპალიტეტებიდან მობრძანებული სტუმრები. Ველოდებით საკმაოდ ბევრ სტუმარს და ველოდებით ძალიან ლამაზ საღამოს. Musikalı საღამოები მთელი ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტში და დაბაბაკურიანში ყოველ შაბათკვირას საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით იმართება. ღონისძიება უკვე ჩატარდა 53 ქალაქში, წინ კიდევ 10 ქალაქია. Musikalı საღამოები შემდეგ კვირას დასრულდება.